12 საათი ზღვაში მეზღვაურებთან ერთად ბათუმში და თევზისჭერის პროცესი. და რაც თავარია? გზა, ნიკა, გზა. გზა, ნიკა. რა გზა? ბახმარამდე გურიე. ბახმაროდან გომისთამდე გზა არის. მოცა ჩამოვედი თუ დაწყება. ანუ საერთოდ ანონსია. შეგვიძლია. ხალხო 12 საათი ამ გემბანზე ვართ, აღარა ვართ კარგად. მანამდე ბახმაროდან გურიაში გადავედით. 12 საათი ზღვაში და 24 საათი მთაში. მერიაყელი მახსოვდა ბუქსიეთია შუაში ბუქსიეთია შუაში და მერიაყელი მე გამომყევით ჭინჭაოს ტბა რომელიც არის ალპური ტბა და მე და მარიშკა იქ რაღაცა გეგმები გვაქვს ჩვენი იქიდან მივდივართ გომის მთაზე სადაც უნდა ვნახოთ ყველაზე ლამაზი მზის ჩასვლა დავეშვებით ქვემოთ გურიაში გომში გავივლით და იქ შევჭამთ და მე ჩავდივართ ბათუმში და ბათუმში თავარი არის ბათუმში თავარი ამბავი, აი აქ არის, ეხლა იხარშება თავარი ამბავი, ანუ სანამ თქვენ ეხლა ყველაფერს ისმენთ, თქვენ თავარი ამბავი არიცით, რომ თავარი ამბავი არის ძალიან მაგარი ამბავი და ესა პირადად ჩემი ერთ-ერთი ყველაზე აი დიდი ხანია რომ მინდა რაღაცა გავაკეთო და თავში მიწყიალებს და ძალიან რთულად გასაკეთებელი რომ არის. გაგიკვირდებათ. ძალიან მინდოდა ბათუმელ მეთევზეებთან ერთად გავსულიყავით ღრმად წყალში და გვეთევზავა და გავდივართ 12 საათი. 12 საათით ერთად მეზღვაურებთან ერთად გავდივართ შუა ზღვაში და იქ უნდა რა თქვა კიდე გამწყობსთან ერთად არ წლიდან წლამდე როდესაც ამოვდივართ ბახმაროში მინდა ყველას შევახსენო და ჩემი ძალიან კატეგორიული პოზიცია დავაფიქსირო რომ თუ ვიმეს გაქვთ მიწა და გსურთ აქ სახლის აშენება გაითვალისწინეთ რომ გარემოს უნდა მოუფრთხილ ხო ბახმარო არის ძალიან პატარა სინამდვილეში ძალიან პატარა და მოფრთხილება უნდა ნამდვილად და აი ეს რასაც უყურებთ ახლა ჩვენს გარშემო რაც ხდება ცოტა ხან შეიძლება აღარ იყოს ხო არც ეს ხეები აღარ იქნება და ის სილამაზე რაც მოსდევს ამ ხის სახლებს და ბუნებრივებას არავინ არ გეუბნებათ რომ არ გაათანამედროვეთ და რაღაცა მესმის რომ პირველი სართული უნდა იყოს. არა, იმიტომ რომ თუ ვამჩნევთ რომ ყოველ წელს შენდება ისეთი სახლები, რომელიც არ უნდა აშენდეს და თუ ეხა არავინ აქ ამაზე თავს არ იწუხებს რომ თქვათ, მოდი ჩვენ თქვათ, იმიტომ ჩვენ ხო ავიღეთ სიტყვა და ვთქვით რომ გვიყვარს საქართველო და გვინდა მოუაროთ და არ დაამახინჯოთ აქაურებოთ, რომ ერთკაციანი მიტინგი გელოდება ჩემს. ნინო, რა кайყია გაქვს? საკალაში. რომელი ხარ? რა ყველა ეს ვიდეოებს როგორ იცი სადაში მოჭიდავი ხარ? კაცრა შეიძლება აქ რო დარჩეთ ვერა მერია ყელში მივდივართ ახლა და მე გომის მთაზე მე ეხლა რა გეგმა მაქვს იცი მე მყავს 8 წლის შვილი ელენე ხო და ფიქრობ რომ აქ ამოვიდე და აქ ვიცხოვროთ 1-2 დღე ჩაიბარებ? 2 დღე არ გეყოფა. ცოტა 2 დღე, რამდენი დღე მოვიდა? 10. 10 დღე? 10 დღე ვერ მოვიცლი მაგდენ ხას, თორე ამაზე კაი ადგილა საერთოდ წავიდე ხა.
წამოვიდით ბახმაროდან ზოტიყელის გავლით, ეხლა გადავდივართ მერიაყელში. აქ ზამთარში ბევრს რეალებთ და ყველაფერი ვიცი ზეპირად და ეხლა ზაფხულ სხვანაირია და არ ვიცი. ნიკ, ის ადამიანები, რომლებიც ხშირად გვეუბნებიან, რომ პირობითად ისეთი თემა გაქვთ, რომ მალე ამოწყურავთ საქართველოს. მათთვის პასუხი რა გაქვს? ვერ ამოვწურავთ მალე. მეტრზე ვართ. ჭინჭაოს ტბაზე. რომელზეც ამბობენ, რომ 3 წუთი კაცი ვერ ჩერდა. არ არის ეგეთი ცივი. ხო და? ახით რაღაცნაირი რილია. ხო და მე და ნინუცა ვეჯიბრებით ერთმანეთს, ვინ უფრო დიდხანს გაჩერდება ტალახში ვეფხები. ამ ტბაში. ბიჭო, არაა ცივი. და აქ პირანიები ბუდობენო, ესე არა, ამბობენ. პირანიებს მე ვეძახი და ის რაღაცა სხვას ეძახთა. ვაიმე, ჩუსტი ამიწყდა. აი ეს ჩელენჯი რომ მოიფიქრე თუ რაღაც სისულელი მეტის ღირს ხა. ფეხებს რა დამასკი არა, ხალხო. ნინუცა იმით ჯინსებით ვარ ეს ჯინსებით და ქურტუკით როა და მე რომ საცურაო კოსტუმით, ეგ ნორმალური თუ არის აი ეგეთი დებილური ჩელენჯი მე ცხოვრებაში არ მინახია. დგავარ ეხა კოჭებამდე და ვიდგე ეს იdiotივით. ნიკა! ძალიან ცუდი ტალახია. კაცრავთ უხერხულად ჩავდივარ, რადგან ჯინსები მიჭირავს და არ მინდა დასველებო ჯინსის. შენი დედა! გამომართვი. ჩვენ ჩანაფიქრი არ გამოვიდა ისეთი როგორიც იყო ჩვენ რაღაცა ცოტა სხვანაირად წარმოგიდგინა ჭინჭაოს ტბა ალბათ გვეგონა რომ ტალახი და ასე შემდეგ აქ არ იქნებოდა და ჭაობიც არ გვეგონა რომ იყო თურმე ჭაობია ჭინჭაოს ტბაზე მოარული ლეგენდებია გურიაში და გურია გამორჩეულია ყველა მხრიდან იმით რომ სულ ეგეთ მოარული მით ლეგენდები აქვს რომ 3 წუთზე მეტიო ვერავინ ვერ ჩერდება კვდებაო 3 წუთი კი რა 3 წუთი ვიდექით ვერც ვიგზავნით სხვათაშორის წყალი თბილი არის ანუ ბანაობა თუ არ გეზიწყებათ ტალახი და ჭაობში ბანაობა, წად დიბანავით. კიდევ ერთი ლეგენდა და მითი რომელიც ამ ტბას რა ხო თან ახლავს არის რომ ერთგვარი პირანიებივით არსებები, მატლები, ძალიან დიდი. ეს ვინმე შეაშინა? მომაყოლე. ადამიანი იყო აქ. კაცი ცხენით და ცხენით და კაცით გაქრა. და სადამოჩნდნენ ფოთში. არ კითხოთ რატო მაგრა დააბოლეს ამოყვეს თავი გარდაცვლილება ცხელი მკვდარი იყო კაცო ფოთში ამიტომ აქაურობას ფრთხილად ჩაუარეთ Across the field I stare The Milky Way has gone to find you The wind won't let me sleep It's whispering away The longer I wait The longer I wait
სკოლადაა მარიშკა გომის მთაზე და გვინდოდა გვეჩვენებინა მზის ჩასვლა, იმიტომ რომ ბახმაროელებო არ მიწყინოთ, თვლი რომ აქიდან გომის მთიდან ჩასვლა მართლა ყველაზე ლამაზია. ხო და მოვიყვანით მარიშკა. ჯერ დახვდა წვიმა, მერე ნისლი. რა ხდება იცით? მანქანა ადამიანი მანქანა. წამოხვალთ იმ მარშრუტით, რაც ჩვენ ვიარეთ, ბოლო წერტილი იქნება ეს, მაგრამ ეხლა რა შეასახმე? აქ არ უნდა ჩამოხვიდეთ, იმიტომ რომ აქ ყოველთვის ესეთ სიტუაცია არის, ცოტა ზემოთ არის ადგილები, საიდანაც ცოტა უკეთესი ხედიც იშლება, ვიდრე აქედან არის. ბევრი ხალხია, ბევრი ხმაურია და იმ გზის მერე რაც ჩვენ გამოვიარეთ, ცოტა დისკომფორტიც არის აქ ამ ხმაურში მზის ჩასვლის ყურება რა, თუმცა რაც შეეხება გზას გზა არის ძალიან საინტერესო, ჩემთვის პირადად არის ერთ-ერთი, კი არა და მე მგონი ყველაზე ლამაზი გზა არის საქართველოში და სადღაც 3 საათი ჭირდება, ოღონდ 2 ხიდიანი მანქანა საჭირო და გაითვალისწინეთ, რომ ამინდი აუცილებლად უნდა გქონდეთ კარგი, ცუდ ამინდში ამ გზაზე არ უნდა წამოხვიდეთ, საკმაოდ სახიფათო გზაა, თუმცა არც ისეთი ექსტრემალური, რომ ადამიანმა ვერ შეძლოს ამ გზაზე მანქანის ტარება. გაგატარებთ ერთ ადგილას და მოგიყვებით ერთ ძალიან საინტერესო ამბავს. ამათაც მოვუყვები. ეს სანამ სათევზაოდ წავალთ, ხო? სანამ სათევზაოდ. ეს ყოფილი მოკლედ თავარი ამბავი აქ ჩვენთვის თევზაობა არის. და ყველას უნდა ვერ მივაღწიეთ იქ. და აქ რო გაიაროს, ყველა იყურება და აქ უნდა გავლა. გიჟზე. მიყვარს. ესეც ბედნიერი ყოველთვის ვარ მარტო გურიაში რომ ჩამოვდივარ. ცოტა ფრთხილად უნდა იყო, იმიტომ რომ აწიგოლები არავის არ გაუკვირდება YouTube-ზე, მაგრამ აქ ბევრი იცის. გომში ვართ, ჩემს ბავშვობის სოფელში და ნიკა და მარიშკა ზუიან რომ ესე იგი ვერ ჩაულია ამას გურიაში, ისე რომ გომში არ მოგვიყვანოსო. ხო და კი არ იციან სინამდვილეში რატომ მოვიყვანე, ისინი აქ. რაღაცა მაქვს სათქმელი. მარიშკა ხო ძალიან ლამაზია. ესაა ჩემი მდინარე. ეს ადგილი არის ჩემთვის აი სადღაც შემიძლია ვისუნთქვა, ბედნიერებით ვარ ყოველთვის სავსე, როდესაც ვარ აქ. აი აქ გადავლახე პირველი შიში. გურული მაწაკური იუმორი, რომელიც შენ ძალიან გაღიზიანებს, აი აქ ჩაეყარა საფუძველი. ყველაფერი რაც მე დღეს ვარ, დიდწილად აი აქ იქმნებოდა რა. აი აქ გავკაშდი და აქ შევიყვარე ბუნება. ტბაზე ხო გვითხრეს იქ 2500 მეტრზე ალპური ტბა და გაიყინებითო და საერთოდ არანაირი გზნობა არ გქონდა. აი აქ რო ჩახვალ გულის სპაზმს იგრძნობ. აი როგორი გაყინული წყალი არის, იცი რომ აი აქ გიჭერს. მაგრამ რო შეეჩვევი, აი ფანტასტიკა არის. აი, მართლა გაყინულია წყალი.
ნინუცამ ტვინი წაგვიღო დილიდან რომ ვიტალი ბაბუს უნდა შევუარო. ვიტალი ბაბუ არის მეზობელი ნინუსასი. თესავია, თუმბაზებია და მეზობლებიც რომლის თვალწინაც გაიზარდა ნინო. და არის სახში არის თუ არა ლამზირა ბებო და ვიტალი ბაბუ და ძროხას მაწვლიდნენ ბავშვობაში და არ უსაყვარლესი ხალხი არ გამიფრთხილებია, რო გამიფრთხილებინა შეწუხდებოდნენ ისე რომ მე მემორიდებოდა და ევე შევიაროთ და ნახოთ თუ დაგხვდნენ? კი. თუ დაგხვდნენ, მოკლედ ნინუცას ნათესაობაშიც მივალთ. ვიტალი ბაბუს ველოდებით, ლამზირაბებო არ გვეწერება და არ იცით რა საკლდებით. ხა და რა მინდა და მე თქვა იცი რომ მე რაღაცა ხარისხი დამოუკიდებლობის ვიგძენი აქ რა რაღაც ავტონომია რა. ბევრი წლების განმავლობაში ყველაზე მეტად რაც მე მინდოდა ჩემი მიზანი იყო ხშირ შემთხვევაში გაცნობიერებული და გაუცნობიერებელიც იყო ერთი რაღაცა რომ ძალიან მინდოდა დამოუკიდებელი ყოფილიყავი და ჩემი ყველასგან და ყველა მოცემულობი ანუ ეხლა მთლად დამოუკიდებლობა ეგეთი არ არსებობს მაგრამ მაქსიმალური ხარისხი მინდოდა დამოუკიდებლობის რა რომ თავად გადამეწყვიტა რაღაცები ჩემ ცხოვრებაში და თავისთავად ამას მეორე მხარე აქვს პასუხისგებლობების აღებას რა ძალიან რთული არის. რაღაცა ეტაპი ხო რომ ის ყველაფერი რაც აი ამ ეზოში ვფიქრობდი და როგორიც წარმომედგინა ჩემი თავი დიდი ხო ხდები დიდი მივახცე იმას. ანუ გინდოდა ბავშვობაში რომ ყოფილიყავი წარმატებული ადამიანი? დამოუკიდებელი და წარმატებული. აი კონკრეტული მიზანი ქონდა რამე? ნუ აი ყოველთვის კამერა მიყვარდა. ან კამერის წინ ან ეს გინდოდა რომ ეს მინდოდა სულ. მე მინდოდა მელის ქვაზე ასვლა მთელი ბავშვობა. ბახმაროში არის. ერთი პატარა სხვა არის ესე რა. თაზე რა და მელის ქვას ვძახიან და ერთად წამყვარა ბიძაჩემა რა და ბოლოდ ვერ მივედი თუ რაღაცა ზუსტად არც მახსოვს თუ არა ვიყავი და მე მთელი ბავშვობა ვიცოდი რომ ავსულიყავი იქ და ახვედი? მე არა ეხავს რეალობთ მაგრამ ჩემი მიზანი არის და რომელსაც აუცილებლად მივაღწევ უცხოეთში მინდა წასვლა და სწავლა განვითარება არის მიზანი. ხო და ამ ყველაფრის რასაც ახლა ვაკეთებ, უფრო ისე კარგად შეცნობა და გაღრმავება და მაგას ვიზამ ზუსტად ვიცი. ერთი ქალაქი და ქვეყანა მაგ უკვე ამორჩეული. თვალი დავადგი და შენ რა გაქვს? აი დამოუკიდებელი ხარ და თავისუფალი. რა მიზანი გაქვს? მოგზაურობა, რომელიც თავდაყირა აყენებს შენს ცხოვრებას. იმიტომ ახალ ადგილას რომ მიდიხარ, ახალ ადამიანებს იცნობ და ახალ კულტურას, სამყაროს ნახულობ, შენ თვითონ თქვები თავდაყირა. და ჩემთვის ეგ არის ყველაზე მოგზაურობა სად? მოკლედ, ეხა რაღაც მონახარში მაქვს თავში. აუ, კილიმანჯაროზე რო წავიდეთ. კილიმანჯაროზე რო წავიდეთ? ტანზანიაში, ხო, ეხა კაკას შემოდგომაზე სეზონი იქნება. მე ალიასკა შეიძლება კიდე. ანუ ბევრია, დედამიწა არის მრგვალი და დიდი. თან ძალიან პატარა არის და სურვილი არის მთავარი და მიზანია მთავარი, რომ მე ამ მიზანს მიაღწიო და არ არის რთული რა. კილიმანჯარო? ხო. კილიმანჯარო შენი მიზანია კილიმანჯარო? არა, ჩემი მიზანი არის, მე ძალიან ვისურვებდი 7 Summit-ის გაკეთებას მაგალითად, მაგრამ ეგ ისეთი არის რა, არასპორტული არის, მაგრამ მე არ ვარ სპორტსმენი. აი 7 Summit-ი მინდა. დედამიწის კონტინენტების ყველა მწვერვალი. და ვაპირებ კიდევ ჩემი მეგობართან ერთად, აი ანდრუსთან ერთად. მე ვამბობ, რომ მიზანი მაქვს და ვაპირებ გეგმის შედგენას. რომ რაციონალური იყოს ჩემი მიზანი. ეგ ნინუცას ჩენელის ეხება თუ შენ პირად მიზნები? არა, ნინუცას ჩენელს ეხება. ჩემი მიზნები და ოცნებები აქ არის ახლა. კაი, წავედით. კილიმანჯაროს სწავლა. რა? მაგ ყველაფრის განხორციელებაში. რა თქვი? რა თქვი? რა თქვი? მე მივდივარ პარიზში, ნიკას უნდა კილიმანჯარო და ნინუს ატოვებს დიდ კითხვის ნიშანს. სხვათა შორის მოიწერეთ თქვენი აზრით ჩემი ტიპაჟიდან გამომდინარე, რა ადგილი იქნება ისეთი, სადაც მე მინდა რომ წავიდე და თავდაყირა დავაყენე ჩემს სამყარო. რა ადგილი იხარშება ნინუცას თავში? რა იხარშება ნინუცას თავში? ვიტალი ბიძია, მოვიდა, წამა. რო გამეფრთხილებინე იქნებოდა ამბავი და ისე შემოგირბინე. აი, ნამედა არის მოგზავნით. ნიკა მარიშკას არიცნობ. გამარჯობა. ეს ჩემი გოგოა, ძალიან კაი გოგო არის. სულ სულჩი, კაია. ო, კაი გოგოა. შევონივი, შეაშო, რა ხარ.
და ჩამოვედი შენ. იტალია ვაფშე ხო არის, საერთოდ ხო არ იყო გზა ადრე ბავშვობაში მახსოვს გომის მთაზე რო ასულიყავი. არ იყო გზა, ფეხით დავდიოდი. ფეხით დადიოდი. ეგ მე მახსოვს რომ გომის მთაზე რო ასულიყავი, ჩემ ბავშვობაში ფეხით დადიოდა ყველა. დილად უწევდოდი დილით ხო? ხო. ოღონდ ჰესი რომაა ჩვენი ხო? ჰესიდან ადიოდი ფეხით. ჰესიდან იქნე მართიდან თუ რამე ბარგი ქონდა ივიტანით, იქნე ცხენოსნები ხდებოდა, გადავბარგავდით ცხენს მანქანაზე. ცხენზე უბრალოდ ხო და მივდიოდით ფეხით. და დაგვაგვიანდებოდა ალბათ ერთი ნაშუა დღეს ევიდოდით მაშიებული ზამს ფეხით ევიდოდით და იქ აჭარლები იყვნენ მაშინ და კაი მაგი და რაღაც აჭარლები რა თქმა უნდა როგორც ახლა ისე იყო და ახლა ნაკლებად აძა ეხლა ნაკლებად მიყვნენ და ისინი აჭმევდნენ ყველას იდეაში კი ბაცო აბა მივაკითხავდი და როგორ აბა რა დაждეთ მაგიწყება და რა სტუდია ეზოში და შეგენაცვალე ანდრომ დამავალა დუმბაძეებს რეკლამა გაუკეთეო ვიტაი ბაბუ, რამე გაიხსენეთ ჩემ ბავშვობიდან, რომ ჩამოვდიოდი, როგორი ვიყავი? შენი ბავშვობიდან. შენ მოკლედ არის. შენ ვიტალივიზია, აბა, დინარზე წავიდე, წავყობოდით იქნე, რა ვიცი, ახალიდან ჩავუგზავნით და ხო ისე. ჩვენ იქიდან გადმოვიდით იმიდან. იქიდან გადმოვდით? დახმარო გომიშთა, რა სამოფას მალადეს ძალიან და. რა სამოფეს დიდებულია მოდი. აი მერია ყელი და ის ჭინჭაო და ის გამოვია. ჭინჭაო გამოვიარე. ჭინჭაოში ჩავედით მე და მე. ჩადით პასა, ხო? აი ამათა და ისა დაჭაობებულია ხო ახლა. მაინც იკა სანახაობა გაქვს ხო? კაი სანახაობა. ჩამოვედით ბათუმში და პირველი რასაც ვაკეთებთ, მოვდივართ თეგეტას ცენტრში და ვამოწმებთ, რომ მანქანა გამართული არის. I'm so clean, look at me go, yeah, get on my team. Been on a roll, I got what I need. Look at me, I go, damn, I'm cold, I'm so clean. Look at me, I'm so fresh, so clean. Bringing it on, stack it with ease. Look at me, I go, ay. You know it's going down, right now. Ay, yeah, we about to turn it up. One time for the one time, ay. Talk that talk for me one time. Me and you another saying that's no lie. ჩემი აზრით ესე არავინ არ მოსულა თეგეტას სერვის ცენტრში როგორც მე და ნინუცა გამოვიყურებით. ის საღამოს კაბის და მე მინი ადმონინო. ნუ ბათუმში ვართ ახლა დიდი ამბავი ბათუმის თეგეტაში. აი? გამოდი აქ. დაგვენახე ერთი და უძრე. აი? ბალანსდება ყველაფერი სპორტული ნიკა შენზეა ტრეკინგი. რა ჭირს მანქანას? არაფერი აი რაღაც შევხედავთ და ზეც გამოვცვლით და გავაგრძელებთ გზას. Damn, I'm cold, I'm so clean. Look at me go, yeah, get on my team. Been on a roll, I got what I need. Look at me, I go, damn, I'm cold, I'm so clean. Look at me, I'm so fresh, so clean. Bringing it on. ყვარს ნიკა? აი ეს უნდა იზრუნოთ თქვენს მანქანებზე, როგორც ნიკა ზრუნავს. მე არა თეგეტას ზრუნავს ჩემ მანქანაზე და მე ვერ ზრუნავ. სამწუხაროდ. ფული მოგზაურობის მერე აუცილებელია მანქანის შემოწმება და ჩვენ შევამოწმოთ, იმიტომ რომ აქედან მერე თბილისში ვარ დასაბრუნებლები, მაგრამ სანამ თბილისში დავბრუნდებით, მანამდე 12 საათიანი თევზაობა გველოდება წინ და მანქანამ წყობშია, რაც მთავარია და მე მშვიდოთ ვარ რა. არაფერი არ ჭირსო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული გზა და ძნელი გზა გამოვიარეთ. და ეგ არის. შემდეგ მოგზაურობამდე კიდევ ერთხელ შევამოწმებ, რომ მოგზაურობის დროს რამე პრობლემა არ შეგვექმნას და ყველას გირჩევთ ამას, რომ მოგზაურობის წინ და მოგზაურობის მერე ყოველთვის მანქანა შეამოწმოთ და სერვისი გაუწიოთ. 7 საკლია 15. აი, დასტურად. გემზე მივდივართ. ესე ჩვენი ხომალდი. აუ, რა თევზის სუნი დგას. ოპერაცია გემზე გადასვლა იწყება. მოკიდეთ ხელი, მოკიდეთ, ნუგეშინია. ბებე. ეხლა გვაქვს ისტორიული გასვლა სათევზაოდ.
ხო? რა ხდება? მივდივართ 12 საათით მივდივართ ზღვაში. ცოტა მეც კი გაძაბული ვარ, 12 საათი აღარ უნდა ვაკეთო. ხან-ხანა უსახაურობა და მე შემაშინე ეს. ცოტა გული გვერევაო, ცუდად ვართო. მაგრამ ანუ წინ ძალიან ძიმე დღე გველოდება და საინტერესო. ნიჩო სადღაც. დაიძინა მაგარ მე მგონი. საჭესტონზის. ჩვენ მაგ სტილის იუთუბერები არ ვართ. 12 საათი ზღვაში თუ რაღაცა გავაკეთოთ, მაგრამ ზღვაში მთელი დღე გაატარო მე ზღვაურებთან ერთად ძალიან მაგრა გაგვიმართლა, იმიტომ რომ ძალიან იშვიათი გამოცდილება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ბევრი რაღაცა გავაკეთეთ იმისთვის, რომ აქ მომხდარიყავით. ეს კაპუჩინო არის? ხო. აუ რა საყვარლები არის. კაპუჩინო გაგვიკეთეს მე ზღვაურებმა. ისწავლე. ყოჩაღ ნინო. რაცა გივარდი. ახლა უკან. ოხიმად ხელში ორივეს პირველი ჯერ თქვენ. ადამიანი ზღვაში რომ იყო დადაშაულია. რომელიც თუ წყალში გადააგდებ და 5 კაცი არ იტყვის არა. მართლა? ვკერავდი და ვქსოვდი და ვქარგავდი ბავშვობაში და ეჭვებარება რომ აქ ვიღაცამ ძაფთან ურთიერთობაში მემაჯობოს. ახლოსაა ესა? დაია. გაიარიო. ამის კეთება ვინ გასწავლათ? თევზის ესე. აი, ზრელი ბაგები. რამდენი წელია თქვენ მეთევზე ხართ? 83-დან. ანუ მთელი ჩემი ცხოვრება პლუს 3 წელი. კი, 86-იანი ვარ მე. მთელი ჩემი ცხოვრება პლუს 3 წელი. შეხედეთ, ეხა ეს თევზი ესე ხო ავაწყეთ და ესე გემბანზე ჩამოვკიდეთ და დაახლოებით სადღაც 7-8 საათში იქნება მზად რომ გემრიელად მიირთვა. არ ვიცი ეგ სახში რომ გაიმეოროთ. არ იქნება მაშინ. არ იქნება. რა? ქარი უნდა იყოს, ქარი. ქარი უნდა, ანუ გასაგებია. მარტო გემზე თუ იქნებით და ხომალდზე, მაშინ შეგიძლიათ ეს ამბავი გააკეთოთ. ქარი ჭირდება. სულ გემბანზე ვართ 2 საათია. როგორც კი დავსხედით გემბანზე, ეგრევე პირველ საათს ჩაუშვეს ბადეები და ბადეების ჩაშვების მეთოდით ძალიან საინტერესოა, რომ წრის ფორმა მიიღოს და მაქსიმალურად ბევრი თევზი მოკრიფოს. ეს ბადეები ჩაშვებულია და ყოველ 1 საათში ამ ბადეს ამოვიღებთ და მე მიდის თევზის დახარისხება. ხო, სწორედ ვამბობ. დიდი, პატარა, სხვა საშუალო თევზი უნდა დავახარისხოთ და ჩვენც უნდა მივეხმაროთ. ბადეს რამდენჯერ ჩაუშვებთ? არ ვიცი. ახლა 5-ჯერ, 6-ჯერ. 5-6-ჯერ ბადეს ჩაუშვებთ, ეგა? მებადურების ქრონიკები გვაქვს ჩვენ რა. აბა, მოყავი. ანუ გამოვიდით დილის 8 საათზე, ყველაფერი 7-ზე, ნუ გვიკარგავი ერთ საათს. ხო, 8-ზე მე მგონი ბადე გაუშვეს რა. ჩაუშვეს და ეხა 1 საათი სადღაც ამოიღებენ ამ ბადეს. ყველაფერი კარგად იყო. თავიდან მარიშკა ცუდად გახდა. შემდეგ მე ვესაუბრებოდი ჩვენი გემის კაპიტანს და მიყვებოდა სიღრმეებში როგორ არის თევზი და როგორ აკონტროლებენ ზემოდან GPS-ის მეშვეობით და ამ დროს გაისმა ჩოჩქოლი რა და გამოვედით გემბანზე და რა ხდება? მიატრიალე კამერა რა ხდება? ტელეფონი ჩააგდო ზღვაში. მოატრიალე ისე. მაგრამ ეხა ბიჭებმა გვითხრეს რომ ჩვენ სულ ახლა ბადე არის ჩაშვებული და არის ფსკერზე ბოლომდე. არის ძალიან დიდი შანსი, რომ ჩვენი ტელეფონი დავიჭიროთ ისე ბადით. ეხა ნინუცა
ბინოკლსაც ჩააგდებს წყალში. შეხედე უბრალოდ რა ხდება ეს თოლიები ჩვენთან მოვიდნენ ხმას ცნობენ და გრძნობენ რომ ბევრი თევზია და საერთოდ არ ეშინიათ ამ ეტაპზე ეხლა ნადავლს ელოდებიან აუ რამდენია რომელი თევზია შხამიანი? ეს არის შხამიანი საშიში გველი. გველი ვთქვი? ვაიმე, YouTube-ზე ყველა გველს იჭერს და უკვე გველი მელანდება ყველა კუთხეში. ზღარბია. ზღვის ზღარბი, კაი. წადი მშვიდობიანად. ჩუქნით სიცოცხლეს. სახელი გვარი ასაკი სტეფანი იანდიანი 26 წლის. საიდან ხარ? ხოთი. ხოთი. და მოვყვეთ ახლა დელფინების ისტორია. ოღონდ ახლოს მოდი მიკროფონთან. ანუ დელფინს საერთოდ ზღვაში ტკბილი რო ტკბდება და რაღაცა, ეცდება რომ ან ადამიანთან მივიდეს ახლოს, არამედ დაჭირვება თუ. ჩვენ აქ ქონია შემთხვევა, ამ გემზე არა, მეორე გემზე ქონია შემთხვევა, ანუ ბრაკონიერების ბადე ქონდა კუცე მომ. ხო. ძალიან დიდი ზღვის ეთყობოდა, ანუ ჩაჭრილი და იგი იყო და ვანაობით რაღაც და თვითონ დელფინი მოვიდა. ეს ბადე იმავსკენით მოვაშორეთ რაღაცა. გავიდა მთელი დღე იყო, აი მთელი დღე კი არა, და 2-3 დღე იმენა დავყვებოდა სულ გემთან, სულ ახლოს. ესეთი ციკლი. რამე ლეგენდები არის, ზღვის ლეგენდები და მითები? კი. ჩაგვში დაიჭირენ, ჩაგვის აკვატორიაში, აგერეთ წითელი გემი რომ მუშაობს. ხო, დილას რომ ნახეთ პორტში, ხო. ზღვის ეშმაკი. ზღვის ეშმაკი? ხალი იყო? არა, ჩვეულებრივი თევზი იყო, მაგრამ ძალიან დიდი კბილები და იგი. ის მახინჯი რო არის, საშინელება რო არის? სხვადასხვა ბათუმის იმაშია მუზეუმში. მუზეუმში. ეგეთი იშვიათი არის? ერთი იყო 2005-2006-ში დაიჭირენ ერთი საქართველოში იგეც. მერე იყო 2014-ში თუ 13-ში დაიჭირენ და ახლა დაიჭირენ საწყას დაახლოებით 5-6 წლის. და ეს ზღვის ეშმაკი უბრალოდ ძალიან უშნოარი თუ რამე სხვაცაა? და ასე რომ ვთქვა ძალიან მახინჯია. ხო, ასე რომ ვთქვა ძალიან მახინჯი არის აჭკალი. წყალთევზები არ არიან, ხო? წყალთევზები. ქალთევზები. ქალთევზები. სირინოზები არიან? არა, ვეძებს. თქვენც ეძებთ, ხო? ხო. სირინოზები. კაი, მითი არის თუ რეალობა, რომ გემბანზე ქალი არ ვარგა? მითია, ხო? მაგრამ ესე ხო შეეროდოთ ხალხს? იყო ძალიან ბევრი რაღაცა ისეთი არის. სრულწმენები. არა, გამართლებული. აუ, ეხლა მე კაპიტანს ვკითხავ სრულწმენებზე, წამოდი. უკაცრავად ჩემ
მოვდივართ დიდი ბოდიშით სრულწმენები, რომელიც აქვთ მეზღვაურებს. აბა. პირველ რიგში ქალი არ შეიძლება გემზე. და ეგ გავაბათილეთ, ხო ხედა ყველაფერი კარგად მიდის. просто ესეთი წესი აქვს მეზღვაურებს, რომ ქალი გემზე არ შეიძლება, მაგრამ ხო და რატო არ შეიძლება და ვისგან წამოვიდა ეგ მითი? რა ვიცი, ასეა და ძველებიდან, მიდან, მეზღვაურებიდან, მებადურეებიდან, რა ვიცი. ძველები ძახიან ასე მეთევზეები, даже დიდ რეისებში ვინც გადადის, მაგრამ ხა ქალებიც დადიან რეისებში ესეთი დრო ამოსული, რომ ხო, მეზღვაური ქალები ხო არიან? უკვე აღარ უყურებენ მაგას. მაგრამ ისე ადრე იყო? ადრე იყო, კი, ქალი გემზე არ შეიძლებოდა. მოგწერეთ სხვათა შორის, მაინტერესებს ვინმე თუ იცის დაზუსტებით, საიდან წამოვიდა ეს ამბავი. ChatGPT-ს ნუ გვაკითხინებთ, იმიტომ რომ კატასტროფებს გვიყვება ChatGPT არ გვინდა. კაი, ეხლა კიდევ რა ესეთი ის არის? სრულწმენა, რომ აი მაგალითად მამალმა თუ იყილა ზღვაში არ უნდა გახვიდეს ერიდან არის. ისეთები არა, დაუშვადაგე რა ზღვაში გამოხვედი და რაღაცა გაგიკუშთან ბადე დაიხან რაღაცა ეს უკვე ცუდი ნიშანად ითვლება და ანუ იმ დღეს სავარაუდოდ არ შეიძლება გაგრძელება მუშაობის მაგრამ. ჯობი არ გაქვს. ხო, ჯობი არ გაგრძელოთ, თელი დღე არის ჩეპეები რა სულ ის. ისე უხმარო გეწყება დღე კი მიდის დღე უხმა. ზოგჯერ არის ახლა ჩვენ რო გამოვედით ახლა დღეს რაცა ის კინაროა რა რომ გაშობა დოსკას ფიცარს უზახიან მაგას. ის ფიცარი რაცა დაწვა და არასდროულად იმუშავა და ამოვიღეთ გავუშვით, მაგრამ შედეგი კაი იყო, არა უშავდა შედეგი. დაიჭერა ნორმალურად დავიჭერეთ, ხო? ნორმალურად არა უშავს. იცი რა მაინტერესებს, კიდევ რაღაცები გახსენდება, აი მაგალითად, რომ აი შტორმის წინ რა ნიშნებია ბუნებრივი, მაგალითად, აი მთელი აი თოლია იწყებს ბრუნვას, ტრიალს იწყებს რა, ანუ წყალზე თუზის, ანუ კაი ამინდი გამოდის მაგ დროს. ახლა თუ ავიდა თოლია ძალიან მაღლა და დაიწყებს ტრიალს, ანუ ქარია მოსალოდნელი. მერე ჩვენ ახლა უყურებთ დაუშვათ მთას. მთაზე თუ წამოვიდა თეთრი ნისლი, ანუ რუბელივი. იმ შემთხვევაში ქარია მოსალოდნელი რა, ანუ დაკროლვა მოდის რა, დაკროლვის ქარი მოდის. გარჩევადად მოდი დავილაპარაკოთ. ეხლა ხუთი კაცი ვარ. ყველა ახლა თემსაჯი. ვერც ერთი ვერ გავიქცევით. ეხლა მარიშკა ნერვი რო ამიშალოს, სხვა შემთხვევაში ავდგებოდი, გავიდოდი. მაგრამ ეხლა რო ჩვენ მეზღვაურები ვიდან ერთმანეთს რა. ჩვენში ხდება ეს. ანუ რაც გემზე ხდება, გემზე ხდება მაგრამ. ანუ გემის გარეთ არ გადის და ჩვეულებრივად და შეიძლება ხელი ჩამოართვა გაზ დაჟე რა ვიცი რომ იხიბიშო ხმამაღალი ლაპარაკი რომ მოგიწიოს ან რაღაცა ხელს ჩამოართვა ანუ ერთი ვარ და რაღაცა ზღვაში რომ გადავარდე ადამიანმა ხელი უნდა მოგაწოდოს ოჯახია ოჯახში ხო ხდება ახლა ჩხუბი და კვირილი რაღაცა ჩვენს უჩხუბობთ საათში ერთხელ გამოწერილი გვაქვს მაგას არ აგვიშობა ახლა ნაპირზე იქნები თუ ზღვაში ზღვაში უფრო მეტია იმიტომ რომ ადამიანს ყველა ადამიანს აქვს შენი იმედი შენ გაგი მის იმედი და იმედით ვარ ყველა დაჟე ზღვაში რომ დავდივარ ღმერთის იმედით ვარ რომ რამე არ დაგემართოს მაგარ ბებრებში ვარ რო იცოდეთ აქ ნიკას წინავს და აქ ნინუცას ეგეთ რაღაცებს ხეცი მეშინია ჩახტომის აი ჩახტომის რატომღაც მეშინია ნელა გიშია მიდის უკვე მე-5, მე-6 საათი, რაც ვართ გემზე და უკვე ისე შევთამაშდით, რომ კითხვა გაიცვა, ვის აქვს ჩვენ ორ შორის ბარაქიანი ხელი. რახან ასაკით უფროსი ვარ და მგონია, რომ არც თუ ისე უიღბლო ადამიანი, ანუ იღბლიანი ადამიანი ვარ ძალიან, გამოვთქვი მე ინიციატივა. წავედით. მოდის ჩემი მარჯვენა. ბადე უნდა გადავაგდო. მადლიანი, ბარაქიანი თევზის ჭერა. ლომაც თევზი. მსხვილი თევზი. გეკნი. გამო, მაგას ხელი გაუშვა და. გამოვიდა. გადი. ინუცა. ოკეი.
მივიღეთ დიდი მიდის პირველ ურნაში, მეორეში მიდის საშუალო და ეს ორი პატარები მიდის აქ. და იქ. ეს ხო დიდია. საშუალოა ეგა. საშუალო? ესენი აქ. ესაა საშუალო. ჩვენ ჩაყრილს მერე ცალკე გადაარჩევენ. რაღაც რბილია ესა. რა? ეს. აგია მერლანკა. მერმანი ვინა? მერლანკა. რაც თავარია ჩვენ უკვე დაახლოებით მერვე საათია ვიმყოფებით ზღვაში და ჯერჯერობით ვართ მე მგონი ცოცხლად და ყოჩაღად. და კი შეგვაქეს ბიჭება, კაი ამტანი ბავშვები ხართო. მესამეჯერ ჩაუშვით ბადე, ჯერჯერობით ჩემი ტელეფონი განისვენებს შავი ზღვის ფსკერზე და მგონი იქ ეკუთვნის ადგილი, რადგანაც ჩემი ნერვული სისტემა ასეთი მშვიდი და ლაღი და ასეთი პროდუქტიული და კონცენტრირებული კარგა ხანს არ ყოფილვარ. ემან ბასე არ მოხდეს, რომ ეგ ტელეფონი საერთოდ აღარ დავიბრუნო. მარიშკა გაგვიფუჭდა, აი გემბანზე დავინდო? არა, რატო დავინდო კაცო? ესაა მარიშკა. მარიშკას ძინავს ასე. ჩემს მიერ გადაღებული ბადე, აი ახლა ამ წამს ამოვაქვთ და აი ახლა ამ წამს ჩაყრიან. ნახოთ როგორი ბარაკიანი ხელი მაქვს, ხო? კაია? მოიცადე, გემის კაპიტანმა. ხელია, კაი. გემის კაპიტანმა თქვა. ჰა? გემის კაპიტანი ნინო გესაუბრებათ. ჩვენი გემბანი ნინუცას ჩანელი მიემართება, იმედი ამ თოლიას არ გავიტან. დედა რა სილამაზეა. მოკლედ ხუჩაბოთობით ვიყურეთ ყოველთვის საინტერესო ამბებით, ამჯერად ვიქნებით აქეთ მოვხდე, ხო? აქეთ. მოკლედ თუ გაინტერესებ რა ამბავი, ესე? არ გადავიყვირავდეთ, ხო? არ გადაგიყარო, ხო? როგორც ხედავთ, მარიამ მამაგეიშვილი გაიღვიძა. ჩვენ უკვე ალბათ დავთვალოთ 6-4 საათი, 6-4 მივუმატე 10 საათია და მე-11 დაიწყო. დამიქნიე თავი თუ მომყვები ლოგიკაში. ჩვენ ტივტივებთ ზღვაში. სხვათა შორის 1-2 კი ჩაგვეძინა ყველას, მაგრამ სხვაგვარად თითო-თითოჯერ სამივეს გვეძინა ნამდვილად. ხო, აი მარიშკა რა პოზაშიც ნახეთ, მეც ვიყავი მაგ პოზაში. გადაგიღენი, ჩვენ გონია არ არის შენი კადრი? მე კიდევ გინდობდი. მე კიდევ ვიფიქრო დავინდო თუ არა მეთქი. ჩვენს ირგვლივ სულ თოლიები დაფრინავდნენ. პირველი თოლია რომ დავინახე სიახლოვეში, იმისთანა კივილი მოვრთე რა დავაყრუე ყველა და ახლა აი წრეებს გვირტყავენ და გვასკლინტავენ კიდევაც და საერთოდ ჩვეულებრივ ამბადა. სხვათა შორის არ ვიცი თოლის კლინტი რისი მაუწყებელია შესაძლოა არ ნახული წარმატების. იცი? შესაძლებელია. კაი ხალხი არის და ძალიან კარგები არის. მე ცოტა ხისტები მეკონენ მე ზღვაურები, იცი? კი. მე მეკონენ რაღაც მე ზღვაური ბებოქარი ბრაზიანი მეკონენ. უსაყვარლესები არიან. მაგარი იუმორი აქვს. და აქედან ძალიან დიდი მადლობა რომ ესე კარგად მიგვიღეთ ყველა. თოლიები მიფრინავენ სად? შორს. რამდენი? ეგ წეროებია ნინუც. თოლიებს. ეს არის ქუქი. ხო. საბოის. ეგ შენ გიყვარს და მე მიყვარს ეს უგლუტენო ცომით. ჩემი საყვარელია ყველით და ორეგანოს პური. მაგრამ ისე ორივე ერთი და იგივე სენდვიჩია რა იცოდე. ხო, შიგ თავს ოღონდ ცომი უგლუტენო არის. შენი პური არის
უგლუტენო, ჩემი არის ყველით და ორეგანოთი და სენდვიჩი არის იტალიური პიკანტური. ჩემი საყვარელი. ტვინ წაიღო ბოლო 1 თვე ამას გვაჭმევს. მაგრამ მე соуსი მომწონს ყველაზე მეტად, რა ქვია? ჩიპოტლე. ჩიპოტლე. სახელი ერთობ თავისებურია, იტალიური. ჩვენი 12 საათი შესრულდა ზღვაში. 12 საათი შესრულდა და საკმაოდ ძიმე სამუშაოა მართალია ჩვენ ტურისტებად ვიყავით აქ და ძირითადად ხელს უშლიდით ბიჭებს ვიდრე ვეხმარებოდით, მაგრამ აი ეს შორიდან დაკვირვებითაც კი დავიღალეთ და ამ ბიჭებს ოჩა ჩემგანაც მაგრები არიან. ჩვენ ახლა რას ვაპირებთ ბრუნდებით სანაპიროზე? ახლა ბრუნდებით სანაპიროზე, პატარა პრობლემა შეექმნა ბიჭებს ბადეზე და დავამთავრეთ მუშაობა 7 საათზე, ანუ 11 საათი გამოგვივიდა ზღვაში ყოფნა რა. არა. აბა? ჩვენ ზუსტად 12 გამოგვივა, რომ შევალ სანაპიროზე 8:30-ზე გამოვედით. ზუსტად 12 გამოგვივა. 8:30-ზეც გავალ, ზუსტად 12 საათი გამოგვივა და ტაში მეგობრებო ბავშვებმა ის შეძლეს. ხო და ჩემი აზრით რაღაცა ნენუცას ბადის გადაგდების იღბალი მთლად კარგი არ აღმოჩნდა. ნუ ფაქტის სახეზე ხა რაც არ უნდა იძახოს რომ იცი რა, კაი ფეხი მაქვს, კაი ხელი მაქვს, კაი ისა მაქვს, კაი ისა მაქვს. ფაქტია რომ პრობლემა შეექმნა. ხო და ბოდიში. თუმცა კარგი ნადავლით მივდივართ მაინც. მე მგონი გადაღების ბოლოს ცრურწმენები რო არსებობს, რომ ქალი ბორცე არ უნდა შემოუშვაო. გამავია. ეგ არის ხო? მე მგონი ცრურწმენა. გავავმართლეთ? არა, ვერ ცრურწმენა სავარაუდოდ. აბა მოგწერეთ თქვენ თუ გჯერათ.